თათბირი ავთანდილისა. ავთანდილ უთხრა: ჰეფრიდონ მოყვასნი ვერ გიჩივიან, ლომთა მკლავთაგან იმედი გვაქვს, არა წყლულნი გტკივიან. სთათბირობ ძნელთა თათბირთა, მტერთა ივაგლახივიან, მაგრა თუ გესმის, გუშაგნი რა ახლო-ახლო ყივიან. რა გახვიდოდე, გუშაგთა ესმას აბჯრისა ჩხერება. გიგრძნობენ თოქსა მოჰკვეთენ ამისი ხამს დაჯერება. წაგიხდეს ცუდად ყველაი, დაგრჩეს ცუდი ღაფერება, ეგე თათბირი არ ვარგა, სხვაებრ გვქმნათ თავის ტერება. სჯობს დადეგით დამალულნი თქვენ ადგილსა იდუმალსა. ისი კაცნი არ იჭირვენ მგზავრსა ქალაქს შემავალსა. სავაჭრო და მოვეკაზმი, საქმესავიკ მე მუხთალსა. ერთსა ჯორსა გარდაჰვკიდებ მუზარადსა ჯაჭვსა ღრმალსა. სამთავე შესვლა არ ვარგა, თუ გვიგრძნან არ სათუები. მე მარტო შევალ ვაჭრულად და კარგად შევეტყუები. მალვე ჩავიცვა მაბჯარსა, გავჩნდები, გავეცრუები, ღმერთმა მქნას უხვად ვადინო შიგნით სისხლისა რუები. შიგნითა მცველთა მოვიცლი მე უნახავად ჭირისად. თქვენ გარეთ კართა ეცენით ყოველნი მსგავსად გმირისად, კლიტეთა დავლეწ, გავახამ დამიდგამს ვერ ქვით კირისად. თუ რა სხვა სჯობდეს, თქვენ ბრძანეთ, ვარ მრჩევლად ამა პირისა.